სახიფათო ხიდი მდინარე აჯამურაზე. ვითარება აქ ბოლო 2 წლის წინ გართულდა, როცა ხიდის სავალი ნაწილის დაწევა შესამჩნევი გახდა. პარალელურად დაზიანებულია მისი ბურჯიც, რა წუთში ჩავარდება არავინ იცის, ამბობს ლეიბორისტული პარტიის თავმჯდომარე ზესტაფონში კახა კვერეხაძე და ადგილობრივი ხელისუფლებისგან დროულ რეაგირებას ითხოვს. უყურებთ ესეთი მდგომარეობა არის. ახლა წინა დღეებში ძალიან დიდი წყალი მოდიოდა, აჯამურა იმ დონეზე იყო ადიდებული და უყურებთ რომ გამოცილია კიდევ სახდენ ბურჯებს თითქმის. მიწა და შეიძლება რა წუთში ჩავარდება კაცმარი, შემდეგ დააბრა სტიქია მოხდა და თვითონ აი წინა საარჩევნოდ ქონდა შემონახული მანამ მთელი 3 წლის განმავლობაში რომ არც ერთი პროექტი არ გაუკეთებიათ, ერთი ორმოული სამუშაოც არ გაუკეთებიათ, წინა საარჩევნოდ მოყვნენ მთელ სოფლებში და თქვა თუ ყველა ადგილებში გზები აკეთეს, კი კარგია, რომ გააკეთეს, მაგას არავინ არ უარყოფს, ცუდია, მაგრამ საკითხი ის არის, როგორ გააკეთეს. ეგზები და რაც კი პირველ რიგში აუცილებელი არის, რომელზედაც 1000-ობით და 10000-ობით ადამიანი გადადის თითქმის ყოველდღე, აი ეს არ გაუკეთებია და მაინდა-მაინც უნდა მოხდეს ტრაგედია და უნდა დაიღუპოს და შემდეგ დააბრალონ. სტიქიურ უბედურება და ადამიანს აღარაფერი აღარ ეშველება. ამიტომ მიმართავს ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერიას. გამოდით გარეთ. დაზიანებული ხიდის რეაბილიტაციის აუცილებლობაზე წერენ მოქალაქეებით სოციალურ ქსელში. პუშკინის ქუჩაზე აჯამურას სამანქანო ხიდი რა დღეშია? მოიკითხა ვინმე, თუ რომ ჩავარდება, მერე გააკეთებენ. ადგილობრივ ხელისუფლებაში გვეუბნებიან, რომ ხიდზე არსებული ვითარების შესახებ სრული ინფორმაცია აქვთ. გიორგი ჯუღელის თქმით, ადგილზე ახალი ხიდის აგება იგეგმება, თუმცა კონკრეტულ ვადებზე ის ამ ეტაპზე ვერ საუბრობს. მდინარე აჯამურაზე გადასასვლელი ხიდთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ რა თქმა უნდა შესწავლილი იქნა ჩვენს მიერ, ჩვენი ინჟინრების მიერ. ხიდი არის ძველი, გასულ საუკუნეში აშენებული, მისი ბურჯებიც თითქმის ამორტიზირებულია, რამოდენიმეჯერ აქვს ჩატარებული სარეაბილიტაციო სამუშაოები. დღევანდელ დღეს მისი რეაბილიტაცია, სარეაბილიტაციო სამუშაოები ხარჯთაღრიცხვიდან გამომდინარე გაცილებით უფრო ძვირი დაждდება, ვიდრე ახლის მშენებლობა. სტიქია გასულ წლებში მოსულმა სტიქიამ და წლევანდელმა სტიქიამაც თავისთავად დააზიანა ხიდის როგორც სავალი, ასევე ბურჯის ნაწილები, რომელიც შედარებით აღდგენილი მოხდა სახელდახელოდ მათი აღდგენა და დღევანდელ დღეს შეიძლება გამოვიყენოთ 3-დან 5 ტონამდე ტვირთამწევობის სატრანსპორტო საშუალებების გადასაადგილებლად. რა თქმა უნდა მიმდინარეობს ხიდის მშენებლობაზე ფინანსების მოძიება, მიმართეთ შესაბამის სამსახურებს, რომ მოხდეს როგორც ხარჯთაღრიცხვა პროექტის დამზადება, ასევე ხიდის მთლიანად შემდგომში მისი დაფინანსებისათვის თანხების გამოყოფა და ველოდებით შესაბამისად მათგან გვერდში დგომას. თერჯოლამედის ფსიქიკური ჯანმრთელობის ცენტრში პრობლემებია. ამის შესახებ ინფორმაცია საქართველოს სახალხო დამცველი ავრცელებს. ინფორმაციის თანახმად, ცენტრი გათვლილია 18 საწოლზე და სრულად დატვირთულია. უნდა აღინიშნოს, რომ დაწესებულებაში გამოიკვეთა ინფრასტრუქტურული პრობლემები. 420 პაკეტი არის გამზადებული, დღეს მოიტანეს უკვე. და გამიზნული არის შეჯიბრებულ ოჯახებზე. ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ მრავალშვილიანი, ან 20 წელი, აქ შეიძლება იყოს ორსულიანი ოჯახიც, მაგრამ მდგომარეობა მძიმე ქონდეს, აქ არ არის კონკრეტულად 20 წელზე და მრავალშვილიანზე. ყველა კატეგორია, რომელსაც საჭირო ჩავთვლით, რომ ეკუთვნის და ჭირდება ეს დახმარება, ყველასთან მივიტანთ თანხმობას. ტრადიციულად საახალწლო სოციალური პაკეტები დაურიგდებათ შეჯიბრებულ ოჯახებს, კათარზის, უსინათლოთა კავშირს, ჩვენს უფასო სასადილოს ბენეფიციარებს და ასევე ტრადიციულად, როგორც ყოველთვის, ორიონი და ცხოვრების მეგზურის ბენეფიციარი ბავშვები მიიღებენ საახალწლო საჩუქრებს.
მეშვიდე საჯარო სკოლის მესამე კლასელებმა საახალწლო ღონისძიებათა კვირეულის ფარგლებში აქტივობა მოაწყვეს. პროგრამამაც საგულდაგულოდ ამ დღისთვის მოამზადეს და ის სრულიად გათვლილი იყო მათ შესაძლებლობებზე, რასაც როგორც სკოლაში ამბობენ, თავი კარგად გაართვეს. პატარებმა დამდეგი ახალი 2025 წელი ერთმანეთს, პედაგოგებსა და მშობლებს მიულოცეს და საუკეთესო სურვილების ახდენა უსურვეს. ახალი წელი ჯადოსნურია, ყველა ბავშვს ძალიან გვიყვარს. დღეს იყო ძალიან კარგი დღე, ვიცეკვეთ ვიმღერეთ და გამხიარულდით. დღეს ჩვენ მოვაქვს ღონისძიება და ძალიან გვიხარია ახალი წელი. ვიდა ზეიმის დაწყება და სიხარულით ხვდებით 2025 წელს. დღეს მე ჩემ კლასელებთან ერთად ბევრი ვიმღერე და ბევრი ვიცეკვა კიდევაც. ყოველ ახალი წლის დროს ვაწყობთ კონცერტებს და მხიარულობთ. მინდა ყველას მოგილოცავთ დამდეგი ახალი წელი. ლოცავთ დამდეგ 2025 წლის შემოგზანებას, ბედნიერი შობა ახალი წელი გაგვთენებოდეს ყველას ერთად. რაც შეეხება ჩვენ სკოლას, დაიწყო კვირეული, რომელიც გასტანს პარასკევის ჩათვლით მთელი კვირა იქნება. იწყებენ მესამე კლასელები, შემდეგ ხვალ გვექნება მეოთხე კლასის ღონისძიებები და შემდეგ ამას დაამთავრებს დიდი კარნავალი, მაღალი უფროსი კლასელების. ყოველ წელიწადს ვატარებთ ამ ღონისძიებებს, ეს უკვე დაამკვიდრდა, რომ კვირეულის განმავლობაში თითქმის ყველა კლასი, ვისაც სურვილი ექნება, ნაძვის ხესთან და თოვლის ბაბუასთან ერთად ამ საახალწლო კარნავალს ჩაატარებს და გაუძღვება.